ეს ის დიდი ამბავი აქვს. მივდივართ ყვარელში მინი ტურნირზე და ჯერჯერობით ბადიაურში ვართ. ჩამოდით, რას მიყურებთ ბიჭო? გილოცავთ მერაბის მოგებას, გზაში ვუყურებდით. უგულშემატკივრეთ და განწყობაც შეგვექმნა. მოკლედ ასე. აგე, ბაჩო, როგორია ჩვენი დღის წესრიგი? ჩვენი დღის წესრიგი არის, ჯერ ჩამოვედით, მივდივართ კახეთში, სადაც უნდა ვითამაშოთ ჩემპიონატი ტურნირი. გზაზე არ ტურნირი უნდა ვითამაშოთ, რომელიც მოგვიწევს ხუთი გუნდი დაგვხვდება იქ და ოთხი თამაში. აჰა. ოთხ თამაშში გამოვლინდება ჩემპიონი, გამარჯვებული, პირველ ადგილოსანი და დაჯილდოვება მერე და ერთმანეთის გაცნობა, დამეგობრება და ბევრი სასიკეთო რამე მოხდება, რო ჩავალთ კიდევ იქედან მოგაწვით სრულ ინფორმაციას. საინტერესო ამბები გველის. ეხლა ნუ შეესევით, გვაცადეთ ჩვენ. ამა თუ არა თამაშებინათ ეს რა? აი მე წავედი ახლა ქონეს ნახავ. ხო, იქეთ ჩვენი რა ჩამოვედით ყვარელში და ბიჭო რაღაცა საუცხოო გარემოა. საინტერესო სტადიონია. ჩამოდით, ისანი, რას უყურებთ? ჩამოდით. ჩამოდით, ბიჭებო! ჩამოდით, წამიძახით, აბა ერთ შევიხედოთ. შევიხედოთ შიგნით რანაირად გამოიყურება სტადიონი. აბა წადი. სასახლე. გამარჯობა. მოგესალმებით ყველას. აჰა, ეგ ჩვენი მასპინძელი კაცი. აბსოლუტურად ჩანდებით წამოიგებ და ყველაფერი. იმა ჩანთაში ჩაიდე შუდო და მერე შეჭამ ხო ყველა მოდიხარ. აუ, ჩემი ჩანთა დარჩა, არ დაკეტო რა, აუ იღებ ჩანთას. აბა გადავხედოთ. ოჰოჰოჰო. როგორი ლამაზი სტადიონია, ბიჭო. რაღაცა არ ვიცოდი თუ ესეთი ისტორიული <laughs> რა სილამაზეა, თო. დააღონს, მოვა, აი ეს არის სტადიონი. მაღალი ადგილია, გალავნებში. მაგრამ როგორ გალავნებში უნდა ითამაშო? სპორტისა და კულტურის, ხო, ზუსტად ეგ არის. რა მაგარია. ასეთ გარემოში რო მოგიწევთ თამაში და ვარჯიში ბავშვებო, ისტორიული ადგილები, ღირსშესანიშნაობების, დაუმუნჯდრი, კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები, გალავნები, რავი, მთელი ამბები გარშემო. და თქვენ თუ სულ აქ ვარჯიშობთ, კახელებო, თქვენ უნდა იყოთ მგლები, მსოფლიო უნდა დაიპყროთ. ჰა, ციყვი, რა სიტყვა? მე რავი არაფერი. როგორი უჩვეულო ადგილია რა? აუ, რა დროს მოვიტეხე ეს ლაუჯი. მას! ჰა. არა უფროს, მალე გაგირის და მე. ჩვენ ვართ 14-იანები 15-იანები. იქ რო წახვედით ეხლა და დააღირებთ აქ შემოთქვა, უნდა დაგელაპარაკოთ ორი სიტყვა რაღაცა კაცო, არ შეიძლება ეს რა. გითხარით მით უმეტეს ჩემს გარეშე არ გადააგდეთ. რა ვერ გადავიღეთ, კაი გუნდი. ვინ დატოვა ესა? ისია ჩანთა. აბა გაუმარჯოს ბიჭებს, გამარჯობა, გამარჯობა ბიჭებო. გამარჯობა. გამეცანით, აბა რომელი გუნდი ხართ თქვენ? რა გენაცვალე. დურუჯი, აი ეგ მაინტერესებს დურუჯი ხარ? დიახ. სამცველო შტაბი საით არის? მწვრთნელები სად არიან? აი ვარ. აა, აგერ არიან? და ჩვენ გავასწავლეთ. აჰა, ძალიან კაი. გაქვთ ეხლა საბრძოლო განწყობა? დიახ. ძალიან ბევრით არ მოგვიგოთ რა ეხლა მაინც. ერთი თამაში შეიძლება, ერთი ვეცდებით. კარგით ვეცდებით. ხო, შეეცადეთ. მეკარე ვინ არის? მეკარე შენ ხარ. მეკარე აი ჩვენ ჩვენ ორი ხარ? ჩვენ არა, ერთი კადე მეკარე, მოდი. ალექ, მოდი, რა ეს აყო მეკარე. ძირითადად სამი სამი. ეს კარში იყო. ეს ყველაზე მაგარი. ეს YouTube-ზე ხო, კი, კი. ყველაზე მაგარი ეს არის. იმ დღეს ცხრიანი მოხდა. ყოჩა. აი, წავედი ახლა სხვა გუნდთან. საით არიან? სხვა გუნდი იქ. ის ჩვენ ვართ. ჯერ სხვა გუნდი არ არის? მგონი ნაწილი მოვიდა, პატარა მანქანები. კი, ყველგან ნახავთ ამიგო. ნაცვლი ჩავა. კარგი, კარგი. აბა გაუმარჯოს ბიჭებს. რა გუნდი ხართ? 26 ფუტბოლ სპეის. რა უცნაური და რა მსიგრძე სახელია. კარგია. რომელ წლიანები ხართ? 14 14 15-იანი. 14 15. ეს 14 15 ეს. აი ახლა სასტიკად უგებთ ხოლმე თუ ცოტა დანდუბა იცით? აი ჯერ ორი თამაში ჩავატარეთ და ერთი ფრე დავამთავრეთ, ერთი წავაგეთ. ხო? ნუ ფრე კაი არის. რაღაც ცოტანი ხართ ესე მეჩვენება. ბევრი არა ვარ. მეკარე რომელი ხარ შენ? აჰა, ჩემი შვილი მეკარეა და ეს მეკარეებზე ჩემი ისა მაქვს, რა ქვია. ჩემი ამბები მაქვს. მოკლედ ესე იგი ორი თამაში, ერთი 4-4 დავამთავრეთ, მეორე 3-1 წავაგეთ, 3-1 წავაგეთ სახლში. არა უშავს, მერე რა. ჩვენც დაგვიგროვდა წაგებები, თუმცა გამარჯვებებით დავიწყეთ, მაგრამ რას ვიზავთ? ეგ არაფერი, კაცო. ყველა თქვენთვის ეხლა ყველაზე მთავარი მაინც გამოცდილებაა. ბევრი გოლი კი კაია, მაგრამ უპირველესი მაინც გამოცდილებაა. წარმატებას გისურვებთ, აბა. მადლობა. თქვენც ისე. შევხვდებით მოედანზე. აბა ჰე. ეს ეს ტურნირის საპრიზო კუთხე. აჰა. პირველი, მეორე, მესამე ადგილი. მშვენიერი. მოკლედ პირობები კაი აქვს შექმნილი. ესეთ ადგილას რომ ეთამაშა მთელი ჩემი ბავშვობა და ასეთ მთებზე მეყურებინა თან, ეხლა ვიქნებოდი, რა ვიცი. კარგია, კარგი, მომწონს ძალიან. ძალიან ლამაზია. წავედით, ეხლა სხვა გუნდი გავიცნობთ. მე დღევანდელ დღეს ვუწოდებდი საფეხბურთო ზეიმს კახეთში. თამამად ასე ვუწოდებდი. საფეხბურთო ზეიმია ყვარელში, თან როგორ ადგილას? ისტორიულ ქალაქში, ისტორიული ადგილი, აღარ აღვწერ რა ხდება და გუნდები ამდენი მობილიზებული, გაუმარჯოს ბიჭებს. იქეთ არის, როგორც უკვე განახეთ, საპრიზო მხარე და ძალიან მაგარი გამოცდილება ბავშვებისთვის, რაც მთავარია. აჰა. გაიშალა სახელდახელო სუფრა, მწვადი ხაჭაპური, პიცა. ხოხლაობენ ბავშვები, დაიღალნენ. ჩვენ ერთი თამაში დაგვრჩა, ხო? ბიჭებო. ჩვენ ერთი თამაში დაგვრჩა. ბუზალა სად არის? მოკლედ, ბუზალას ანგარიშზე რამდენი გოლია, ვინ დაითვალა? 5. შენი? ჩემი 2. შენი 2. კიდე ვინ? კომლაში, მეგრელაში 2 და კომლაშიც 2. აჰა. ნატროსი და ნატროსი 1. ძალიან კაი. აა 1. თქვენ რამდენი ქულა გაქვთ? ჩვენ გვაქვს 4 და ორი თამაში ვითამაშეთ. კიდე ორი დაგვრჩათ თქვენ? კი, დიახ. არა. ძალიან კაი. თამაში რვა გოლი გავიგეთ. ჰა? გამარჯობა მე. გამარჯობა. კაია, კაი. ძალიან ბევრი არ ჭამოთ, თორემ ვეღარ ითამაშებთ, დამძიმდებით. ბუზა, მოდი აქ. მოდი აქ უნდა გაკოცო შენ, გელო შენ, რა მხეცი ხარ, ვაფშე ყველა ძალიან მაგრები ხარ. ეს ბუზალას პრაიმი მოკლედ. პრაიმი აქვს ბუზალა ჩართული. ეს ბუზალას პრაიმი აქვს ჩართული. ერთად დაისვა და უფრო მაგარ პრაიმი. კაი სამი გოლი, რავი, რამდენი გოლი მოაგროვა? ყველაზე მეტი გოლი. კარგები ხართ, ყველა ძალიან მაგრები ხართ, ბიჭებო. ინდივიდუალურადაც, გუნდურადაც მკლები ხართ. ბიჭო, გაბრიანა მაგარი იყო ის რა მაგარი, მაგრამ რა მეოთხედ შეელო, მაგრამ წინ გაექცა ეგ არაფერი. სადა ხარ? მოდი აბა, გაუმარჯოს ბიჭებს. დაარტყე. ეხლა რომელი ხარ დავითი და რომელი ანდრია? მე დავითი ვარ, ეს ანდრია. ო, შენ უფროსი ხარ? არა, ეს პატარაა. აა, ეს პატარაა? ო, მე ბექა ვარ. რისთვის ხართ აქ? ვის გულშემატკივრობთ? მყვანეებს. ო. აჰა, ფეხბურთელობას აპირებთ? აბა თქვენი. წარმატებას გისურვებთ. კაი ბიჭებო. ხო. ძალიან კაი. კაი ბიჭებო. დამთავრდა ტურნირი და ეხლა უკვე ნელ-ნელა გამოავლენენ გამარჯვებულს. მივედინე ჩემ გუნდთან. ჩემი ბიჭები სად არიან? მე გავყვეთ ეს რა, წავიდა, მეგრე მოვიდა. მეგრე პოპა დაუდექი, ვაჩი დაუდექი, გადაგი. და დავაი, ჩავ. ანუ თუ ვერ მიყიდე. არა, იქიდან, ვაფშე წაი ხედა დადე. ბავშვები რო გამოიყვანოთ. მე ერთი ზალი შევღვრა, თქვენ არ შეგღვრათ. ისე არის. მე ისა გახდა. ანუ აქ არა ყოფილა ისეთი, იყო პირველი და მეორე ადგილი ყოფილიყო მაინც და მაინც აუცილებელი. აქ იყო აუცილებელი ერთმანეთთან შეხვედრა ფეხბურთის თამაში და ერთმანეთის გაქრობა. ამით ისიამოვნეთ თქვენს, ამით ვისიამოვნეთ ჩვენს, პრობლემას და მასწავლებელს. ეხლა რაც შეეხება, მოდი ესე ვიტყვი, სანამ გუნდებს ავაჯილდოვებდეთ პირველ, მეორე, მესამე ადგილებს, მანამდე გვინდა ინდივიდუალურად დავაჯილდოვოთ ის ბავშვები, რომლებმაც უკეთესად გამოიჩინეს თავი. უკეთესად დღეს, თორე თქვენი კი არა ხართ. უბრალოდ დღეს ესე გამოვიდა, რომ უკეთესად გამოაჩინეს თავი. ასე რომ დავიწყოთ და საუკეთესო მეკარე ამ ტურნირისა დასახელდა ანდრია მინდიაშვილი. ნუ მცველები ჩვენ მოვითხოვეთ კი არა, ესე გადავწყვიტეთ, რომ საუკეთესო მცველი ორი ყოფილიყო, რადგან ამ ჩვენი პატარა ასაკის გუნდს ფაქტიურად მედლები და ასე არა ხვდება და გადავწყვიტეთ, რომ ორივე მცველს, ოთო ხატელაშვილს და სანდრო წუკილაშვილს გადავცემთ. აი იმას ისმიებს რა. სანდრო, მოდი სანდრო. მერე გათვალე. სანდრო! მეც იმას. ამას მეც ეს შენ და ის იმას. ის ამას ამას მეც. გამთამაშებელი საუკეთესო გამთამაშებლად, რა ვიცი, გადავწყვიტეთ ყველამ ესე, რომ ყოფილიყო ჩვენი გაბრიელი გვინიაშვილი და რა ვიცი. კაი ბიჭო. ნუ გული არ დაგწყდეს არავის, ეს არის სიმბოლური, თორე ყველა კარგი ბავშვები ხარ და ყველას გენაცვალეთ მომავალი ყველას აქვს. საუკეთესო შემტევად ჩვენი სტუმართა გუნდიდან დავასახელეთ გიორგი ჩაჩუა. ტურნირის საუკეთესო ბომბარდირი გახდა ლუკა. და ტურნირის საუკეთესო ტექნიკურ მოთამაშედ დავასახელეთ ლუკა ცუკილაშვილს. მესამე არსებობს ხომ მესამე ადგილი. სამი გუნდი წამოვიდეს და მივცეთ მესამე ადგილის თასი. ხო, ტურნირის მესამე ადგილი. ერთ ნელ-ნელა წამოვიდნენ მედლები და ტურნირის მესამე ადგილოსანი გახდა. ჯერ წამოვიდეს ბავშვები, რომ მედლები ჩამოვიდეს და ბოლოს პირველი კაპიტანი თასი გადავცეთ. ხო, ანუ ესე ვაკეთებთ, გუნდს რო ვასახელებ, მოდის ყველა და ბოლოს მოყვება კაპიტანი. თასი რო გადავცეთ მედალთან ერთად. გავიგეთ? ტურნირის მესამე ადგილოსანი გახდა ახალსოფლის საბავშვო ბავშვთა მოვიდა, გამოვიდა, გამოტევე. ესე წამოდით, დაქიდეთ და თან ხო, თან დაიქეცით, რომ ერთმანეთს ხელი არ შეუშლით. ყველამ დაიკიდეთ, ყველა შეხვდებათ. 20 მედალია და ყველა შეხვდება. ვინც მოდით ყველა ბიჭებო, მოდით. კი, 20 მედალია და 20 ბავშვი ხო. მოდი. არა კაცია, აი ნაცვლა. თქვენ 10-20 წამოდით მერე პირველი მეორე ადგილოსნები რო კარგად ჩავიმასხათ. ხო, ესე იმათ არ მოვიდნენ. არ მოვიდნენ ესე ყველამ გადავინაწილოთ ესე რამოდენიმე მედალი და აი ხალხიც მოვიდნენ რა თუ არ აბა მე რამდენი ბავშვი დავა? შენი მეტი გყავს? ორი, სამი, 20-ია. სამი ბავშვი. რა ერთი და ორი და ეგ არის. კაპიტანი სად არის? აბა მოდი საბა. ეგ არის მესამე ადგილი. კაპიტანი თქვენი აბა კაპიტანი გაში. გაში შეიძლება. აი, კარგი ბიჭებო. ეს ეხლა მეორე ადგილოსანი წამოვიდეს 10-20 და ჩამოვკიდოთ ესე ნელ-ნელა რა. ტურნირი რა თქმა უნდა დაძაბული იყო ბიჭებო და ბოლო წუთამდე გადასაწყვეტი იყო ვინ აიღებდა პირველ ადგილს, მაგრამ არც მეორე ადგილოსანი ყოფილა ცუდი კი არა, ყოჩაღ და ძალიან აბა ბიჭებო, მოდით გენაცვალებთ თქვენ. ბოლოს მოვიდეს კაპიტანი. მოდი, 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 ჩამოარტი გაიარე და ჩამოყიდეთ. გამოტევე მე. გამოტევე. მოდი ბავშვებო. მოდი, მოდი, თან მოდი, თან მოდი, თან მოდი, თან მოდი, სათითაო რიგში ჩადექით. რიგში ჩადექ და წამოდით, რო ჩამოკიდებ წამოდით. კარგი ბიჭები, კარგი ბიჭები. ილოცავთ. რო ჩამოკიდებ, მერე წამოტევი, წამოტევი, არა, წამოტევი. გამოაგვით ხელი უკვე რა წავიდა. მოდი შვილო, მოდი და ყველა ჩამოარგვი რო იმას ჩამოარგვი. ჩამოიკიდე მე და ჩამოვარე ყველა ჩამოარგვი და წადი ისე. წავიდა, წავიდა. მიდი მე, მიდი. მოდი, მოდი. აი ჩამოარგვი. ვანოს უნდა პირველ ადგილოსანი გადავაცემინო ჩვენ ვეტერანთა ფეხბურთელს. წავიდა, მოვიდა, ვისაც არ აქვს, მოვიდა. ვისაც შენ ბოლოს მოდი. არა, კარი არის და ხელი ცოტა არა უშა, შემდეგ ტურნირში შენი კარებში დგომა დაგვანახე. წამოვიდა ჩაჩო. რა არის? ხო მოვალე. ბიჭებო, არ დაიჯალოთ, მე თასი ხო უნდა აწიოთ, მოგიტანოს კაპიტანმა მას. თასი ხო უნდა აწიოთ, ყველამ აიღეთ მედლები? არა, არა, თასი შენ გადაეცი. მოდი, ნამდვილი ადამიანი. და ბუზალაძეს დარჩა ერთი და ერთი ხო, აი. ხო, ბუზალაძე თან კაპიტანია, ხო? ხო, მეორე ადგილის თასს გადაცემს გუჯა, ვანოს მიეცი, ვანომ გადაცე. არა, ვანოს გადავცეთ ისა პირველ. არა, იმ ვანო, მაინც ვანო. მოდი, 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 მოდი. ვეტერანი ფეხბურთელი ვანო აბა, გილოცავთ. პატელაშვილი. ნუ გილოცავთ ბავშვებო. და პირველი ადგილი წილად ყვარლის საფეხბურთო სკოლის გურუჯი ნურჯები. ესე იგი გურუჯი ნურჯები. ჩამოგვიარ შენი ჩამოგვიარ. გილოცავთ, გილოცავთ. მოდი აქეთ, ზოგი იქ. მოდით, მოდით, თან წამოდით თან. წამოდით, მოტევით ესე, მოტევით. ზოგი გუჯასთან მიდით. ესე იგი ვანო. დამოვიდა აქ, მოდი, მოდი. მოდი, მოდი, აქეთ. მოდი, მოდი, წამოდი, წამოდი. ის რო გავისუპართ, ის მე ჩამომემოცვა. მოდი ბავშვებო, მოდი, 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 მოდი. მოდი მედან, მოდი, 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 თან მოვედი და დავიდე ჩვენ ადგილზე, ბიჭებო. მოდი, მოდი. ზუგა მასალები მოდი, ჰა, მოდი ჩამოვიდე. ყველამ აიღო მედალი? ა ვინმე დაგვრჩა? ლუკა, ვინმე დაგვრჩა? ესენი, აი ეს, აი ხო, ზურას მიეცი და მე მიეცი და ნუ თას გადმოგცემთ ვეტერანი ფეხბურთელი ვანო წიწრიაშვილი. აბა კაპიტანი მოვიდეს. კაპიტანი მოვიდეს. წაში დაუძრათ ბიჭებო, წაში დაუძრათ. კავშირი რო იწევა გაიზრდებით და უფრო მაგრები იქნებით. კაპიტანი! ზემოთ აწიე, ზემოთ. ვითომ კაპიტანი? ხო, ყველამ უნდა დაიჭირო. ოპა! ავაი ბიჭებო, აი. დადი ბაჩო დადე. ხო, დავდე. გავმარ! გავმარ! გადაეცი. არა, ყველამ გადაიღეთ ეხლა თასი. საუკეთესო მცველი. კაი, ბომბარდირი. ასე გამსრულდა ესე ლამაზი დღე. მარტო.